დილამ მშვიდობის, მოგესალმებით რადიო თავისუფლების თბილისის სტუდიიდან და ვიწყებთ გადაცემას დილის საუბრები, რომელსაც ვუძღვები ნინო გელაშვილი და ჩვენ დღევანდელ გადაცემაში ვილაპარაკებთ უსახლკაროებზე. გვილაპარაკია არაერთხელ ამ სტუდიის ეთერშიც ჩვენ ამ პრობლემაზე. მხოლოდ ლაპარაკი, ვიცი რომ არაფერს შველის, მაგრამ მნიშვნელოვანია იმის გააზრებაც, რომ უსახლკარობა ნორმალურ სახელმწიფოში არ უნდა იყოს განაჩენი და არ უნდა იყვნენ ასეთ მდგომარეობაში აღმოჩენილი ადამიანები მინდობილი ბედის წერას, როცა ისინი სახელმწიფოში ცხოვრობენ. და ეს ვალდებულება საქართველოს სახელმწიფოს სამართლებრივად აქვს აღებული, თუმცა რა ხდება პრაქტიკაში, ჩვენ ამაზე ვილაპარაკებს დღეს ჩვენ სტუმრებთან ერთად. გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი გახლავთ მარიამ ჯანიაშვილი, ის არის ადამიანის უფლებების სწავლების და მონიტორინგის ცენტრის პროექტების კოორდინატორი, იურისტი, რომელიც მუშაობს ამ თემებზე. კარგახანია, დილამშვიდობის, ქალბატონო მარიამ. მოგესალმებით და მივესალმები მსმენელებს. ძალიან დიდი მადლობა მომბრძანებისთვის. ერთი რაც უნდა ვთქვა დასაწყისში, რომ უსახლკარობა არის მდგომარეობა ადამიანის, რომელშიც ნებისმიერი შეიძლება აღმოჩნდეს, მით უმეტეს ისეთი განვითარების სახელმწიფოში, როგორიც დღეს საქართველოა, სხვადასხვა მიზეზის გამო. და ამ საკითხს მაინც მე მგონია, რომ ჩვენ აღვიქვამთ, როგორც შეიძლება ვცდები, ბოდიშ გიხდით ჩემი ხმის გამო, შეიძლება ვცდები, მაგრამ აი ესე აღვიქვამთ, უი ეს რა დამართნია საწყალი. კი. რაღაც შეიძლება თქვა, რაღაც სახელი გაუწდინოს ვინმე, რაღაცით დაეხმაროს, მაგრამ საკითხი სხვაგვარად უნდა იდგეს, სხვაგვარად უნდა გვარდებოდეს. ვიცი რომ არა აქვს ამას ერთი განზომილება მხოლოდ და არსად არ უნდა მთავრდებოდეს სახელმწიფოს პასუხისმგებლობა, რაც არ უნდა იყოს ასევე აბსტრაქტული რამ. და მინდა რომ მაქსიმალურად თქვენ დაგითმოთ დღეს დრო და რა თქმა უნდა მსმენელებს 2988327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. ასევე შეგიძლიათ თვალყური გადავნოთ Facebook-ში რადიო თავისუფლების დილის საუბრების და რადიო მაესტროს საიტებზე Facebook-ში და იქაც შეგიძლიათ მოგწეროთ თქვენი კომენტარები. საიდან უნდა დავიწყოთ, არც კი ვიცი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობას გიხდით ამ თემით და ინტერესებისთვის, იმიტომ რომ მართლაც ძალიან მწვავე თემაა, მით უმეტეს საქართველოს რეალობაში და საქართველოს კონტექსტში. სწორედ აღნიშნეთ, რომ ხშირ შემთხვევაში უსახლკარობა მიიჩნევა რაღაც ინდივიდუალურ პრობლემად და არა ზოგადად სტრუქტურული მიზეზების გამო დამდგარ მძიმე, ვთქვათ, გამოწვევებად, რომელიც გვაქვს ადამიანებთან, ადამიანთა კონკრეტულ ჯგუფებთან მიმართებით. ნამდვილად არის სახელმწიფოს ვალდებულება, რომ სათანადოდ აღიაროს სათანადო საცხოვრებლის უფლება, აღიაროს უსახლკარობის პრობლემა მის ქვეყანაში და გაატაროს შესაბამისი ზომები, როგორც პრევენციული, ასევე რეაგირებითი ზომები უსახლკარობის შემცირების, აღმოფხვრის თუ პრევენციის მიმართულებით. რატომ არ კმარა ის, რაც კონსტიტუციაში წერია და რა გვაქვს კანონმდებლობაში? პირველად, ზუსტად კონსტიტუციაში ცვლილებების შედეგად 2018 წელს განიმარტა, ასე რომ ვთქვათ, სოციალური სახელმწიფოს პრინციპი და ერთ-ერთ ელემენტად მოიცვა სათანადო საცხოვრებლით უზრუნველყოფა, ის სახელმწიფოს ვალდებულება ამით. თუმცა მნიშვნელოვანი არის, რომ კანონმდებლობით მხოლოდ პრინციპების დონეზე არ იყოს დარეგულირებული სახელმწიფოს ეს ვალდებულება და ნათლად გაიწეროს კონკრეტული ელემენტები, გაიწეროს სათანადო საცხოვრებლის ცნება, როგორც ასეთი, რომელიც არ გვაქვს ჯერ ამ მოცემულობაში. მნიშვნელოვანია, რომ გაიწეროს მთელი რიგი სტანდარტები, მათ შორის გამოსახლებასთან მიმართებით, რა უნდა განახორციელოს სახელმწიფომ, როგორი უნდა იყოს გამოსახლება, როგორი უნდა იყოს, რა ვალდებულებები აკისრია სახელმწიფოს, რა ტიპის საცხოვრისი უნდა უზრუნველყოს, ასე რომ ვთქვათ, გამოსახლების წინაშე მყოფი პირებისთვის, ანუ სახლკარო დარჩენილი პირებისათვის და ასე შემდეგ. ამ ეტაპზე რა გვაქვს კანონმდებლობაში? ამ ეტაპზე კანონმდებლობა არის ძალიან ფრაგმენტული, მიუხედავად იმისა, რომ საქართველომ 1994 წელს შესასრულებლად სავალდებულოდ აღიარა გაეროს პაქტი, რომელიც ეხება ეკონომიკურ, სოციალურ და კულტურულ უფლებებს, რომ ამ პაქტის ერთ-ერთი მუხლი ეხება ზუსტად სათანადო საცხოვრებლის უფლებას. მიუხედავად ამისა, საქართველოს კანონმდებლობა არ არის დაახლოებული ამ შესასრულებლად სავალდებულო საერთაშორისო სტანდარტებს. არის ფრაგმენტული
ფრაგმენტული და ძირითადად მოიცავს ადგილობრივი თვითმმართველობის, ადგილობრივი მუნიციპალიტეტების მიერ უსახლკარო პირების თავშესაფრით უზრუნველყოფის ვალდებულებას. რაც რა თქმა უნდა არის უკიდურესად ვიწრო ვალდებულება და არ შესაბამება, კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, იმ საერთაშორისო სტანდარტებს, რომელიც უწესებს სახელმწიფოებს ვალდებულებას, რომ პირველ რიგში გაატარონ მთელი რიგი ზომები, მათ შორის საკანონმდებლო პოლიტიკის, ინსტიტუციონალური სერვისების მიმართულებით, რათა განახორციელონ უსახლკარობის პრევენცია და აღმოფხვრა, განახორციელონ სტატისტიკის წარმოება და ასე შემდეგ. მეორე მხრივ, კანონმდებლობაში რაც გვაქვს ხარვეზი, ეს არის უშუალოდ უსახლკარო პირის ცნება, რომელიც ასევე უკიდურესად ვიწროთ არის განმარტებული და გულისხმობს უსახლკაროდ მიიჩნევს იმ პირს, რომელსაც არ აქვს მუდმივად განსაზღვრული ცხოვრებელი ადგილი და ადგილობრივი მუნიციპალიტეტების მიერ არის რეგისტრირებული უსახლკაროდ. აი ეს ორივე ელემენტი გამოირჩევა, ასე რომ ვთქვათ, პრობლემურობით და ხარვეზიანობით. რაშია პრობლემა? პირველ რიგში მუდმივი განსაზღვრული საცხოვრის ის არ მქონე პირი, ანუ ყოველგვარი დამატებითი განმარტების გარეშე არის ბუნდოვანი და შეიძლება არაერთგვაროვანი განმარტების საგანი გახდეს. ანუ ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ უსახლკარობაზე, როდესაც ვსაუბრობთ იმაზე, რომ უსახლკარობის ცნება უნდა მოიცვას მთელი რიგი სხვადასხვა ფორმები, მათ შორის უსახლკარობის დაფარული ფორმები, არასათანადო საცხოვრისში მცხოვრები, პირთა ჯგუფები და ასე შემდეგ. როგორც არის ზოგადად საერთაშორისო სტანდარტებით მოცული, ანუ მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს ცნება, კანონმდებლობაში არსებული ცნება, უნდა იყოს ნათელი, უნდა იყოს ფართო და არ უნდა იძლეოდეს რაღაცა არაერთგვაროვანი განმარტების საშუალებას. მაშინ, როდესაც არ გვაქვს ეს რაღაცა დამატებითი განმარტებები, ვინ ითვლება მუდმივ განსაზღვრულ ადგილის არ მქონე ადამიანად, შეიძლება იყოს გამორიცხული მთელი რიგი პირები. მათ შორის არიან ინსტიტუციებში მცხოვრები პირები, რომლებსაც უბრალო წასასვლელი არ აქვთ და იძულებულები არიან, რომ წლიდან წლამდე ცხოვრობდნენ ინსტიტუციებში. მაგალითად, ჩვენ ადრე ახლახან ვაპარაკობდით ფსიქიკური ჯანმრთელობის დაწესებულებებზე, სადაც არიან ასეთი პირები, რომლებსაც არ სჭირდებათ ამ სამედიცინო დაწესებულებაში ყოფნა მაინც ადამიანს, მაგრამ არ აქვს წასასვლელი. კი, ეს არ გვევს თავისთავად, დიახ, ეს არ გვევს თავისთავად ძალიან ბევრ სტანდარტს, რომელიც მიემართება შეშმო პირებს და ინსტიტუციონალიზაციის აკრძალვას, როგორც ასეთი, იმიტომ რომ არ უნდა არსებობდეს ესეთი დიდი ზომის ინსტიტუციები. და მათ შორის არასათანადო საცხოვრისში მცხოვრები პირები, არაკონვენციურ ნაგებობაში მცხოვრები პირები, ანუ ესენი თითქოს გამორიყული არიან და რეალურად გამორიყული არიან იმ ცნებიდან, რომელიც გვაქვს საკანონმდებლო დონეზე. მეორე ელემენტი, რომელიც გვაქვს, ეს არის მუნიციპალიტეტების მიერ პირის უსახლკაროდ რეგისტრაციის ფაქტის არსებობა, რომელიც ხო გვაქვს ამ კანონმდებლობაში. თვითონ მუნიციპალიტეტები, მიუხედავად იმისა, რომ კანონმდებლობაში არსებობს ესეთი მოთხოვნა, საკმაოდ შეზღუდული რაოდენობა აწარმოებს ასეთ სტატისტიკას. კერძოდ, საკანონმდებლო მაცნეზე, რომელიც არის ოფიციალური წყარო საკანონმდებლო აქტების, მხოლოდ 12 მუნიციპალიტეტის ესე კანონქონდებარე ნორმატიული აქტი იძებნება პირის უსახლკაროდ რეგისტრაციისა და შესაბამისი საცხოვრისის ფართის, ასე რომ ვთქვათ, გადაცემის შესახებ. რაც არის საკმაოდ მცირე რიცხვი. პლუს ამას შეგვიძლია ვთქვათ ისიც, რომ თვითონ საქართველოს ტერიტორიაზე აი ეს 12 მუნიციპალიტეტიც, მიუხედავად, ასე რომ ვთქვათ, საკანონმდებლო დონეზე არსებული მართალია ბუნდოვანი, მაგრამ მაინც განმარტებისა, დამატებით კრიტერიუმებს აწესებენ საკუთარი მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე პირის უსახლკაროდ რეგისტრაციასთან დაკავშირებით. რაც ნიშნავს იმას, რომ მთელი საქართველოს ტერიტორიაზე იმ მუნიციპალიტეტებში, რომლებიც ახორციელებენ ამის რეგისტრაციას, კი, არერთ რაუნად ხდება პირის უსახლკაროდ მიჩნევა, რაც რა თქმა უნდა უთანასწორო მიდგომის საფუძველი ხდება მეორე უკვე მთელ რიგ უსახლკარო პირთა ჯგუფებში. რა საფუძნება ეს, ალბათ რისი საშუალებაც გვაქვს ასე საზღვრამდე შემდეგ წესსაც? თუ როგორ არის? ჩვენ კი ასე სტატისტიკა ახსენეთ საუბარში და მესმის დრო არ გვაქვს. ბევრი არც ერთ შემთხვევაში არ გვეყოფა დრო, რა თქმა უნდა, თემის ამოსაწურად დღევანდელ ეთერში, მაგრამ სტატისტიკა ახსენეთ, არ ვიცით რამდენი უსახლკაროა დღეს საქართველოში. კი, ეს არის რეალობა. რომ არიან, ეს ვიცით ზუსტად. კი. ხედავთ, ან არ ვიცი, ვერც ხედავთ, ნაწილს ხედავთ ალბათ. და ასევე მნიშვნელოვანია, მაინტერესებს რაიმე ცოდნა, რაიმე ინფორმაცია მაინც მიახლოებულ სტატისტიკაზე არსებობს. უნებრივია ეს მუდმივიც არ არის ეს სტატისტიკა.
პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ სტატისტიკასთან დაკავშირებით, რომ არსებობს კანონმდებლობაში, სოციალური დახმარების შესახებ საქართველოს კანონში, იმის ვალდებულება, რომ ჯანდაცვის სამინისტროს სიპმა, სოციალური მომსახურების სააგენტომ აწარმოოს ერთიანი სტატისტიკა უსახლკარო პირთა შესახებ. ამისთვის ამავე კანონმდებლობით არის დადგენილი ადგილობრივი თვითმმართველობის მუნიციპალიტეტების მოკლედ ვალდებულება, რომ შეაგროვონ საკუთარ ტერიტორიაზე უსახლკარო პირთა რაოდენობა და შემდგომ უკვე მიაწოდონ სოციალური მომსახურების სააგენტოს. როდესაც გამოვითხოვეთ ინფორმაცია სულ ახლახან სოციალური მომსახურების სააგენტოდან, აღმოჩნდა, რომ მხოლოდ სამი მუნიციპალიტეტის ინფორმაცია არის მიწოდებული მისთვის, ანუ ერთიანი სტატისტიკა, როგორც ასეთ სახელმწიფოს არ აქვს. და იქიდან გამომდინარე, როგორც წინაზე აღნიშნეს, სხვადასხვა მეთოდოლოგია, სხვადასხვა წესები არსებობს პირის უსახლკაროდ მიჩნევებასთან დაკავშირებით, შესაბამისად ეს მიწოდებული ინფორმაციაც თუნდაც მუნიციპალიტეტის არ არის რელევანტური, იმიტომ რომ სხვადასხვა კრიტერიუმს ეფუძნება. ზოგადად მასშტაბის შესახებ ინფორმაცია ძალიან რთულია, რომ ეხლა ვისაუბროთ ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ სახელმწიფო ჯერ ვერ შეთანხმდა რას ვუწოდებთ უსახლკაროს, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს, როგორც აღნიშნეს, საერთაშორისო მიღებული, ასე რომ ვთქვათ, სტანდარტები, რომლის მიხედვითაც ბევრი განზომილება უნდა იყოს გათვალისწინებული და ძალიან ბევრი პირთა ჯგუფი უნდა იყოს, ასე რომ ვთქვათ, შესული უსახლკარო დასაცხოვრისთან გარიყულ პირთა ჯგუფში. ხო, პირველ რიგში მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფომ დაადგინოს უსახლკარობის ფორმები მის ტერიტორიაზე და შემდგომ უკვე აწარმოოს სტატისტიკა აღნიშნულ პირთა რაოდენობის შესახებ. ანუ ეხლა მიახლოებით არ გვაქვს ინფორმაცია, ჩვენ ვიცით უბრალოდ უსახლკაროდ რეგისტრირებულ პირთა შესახებ, რაც რა თქმა უნდა არასახავს რეალურად საქართველოში არსებულ მდგომარეობას. ისიც ვიცით, რომ დაახლოებით მხოლოდ თბილისში ათასობით ადამიანი არის ეგრეთ წოდებული თვითნებურად აქვს დაკავებული სახელმწიფო და კერძო ობიექტები. თუმცა ეს არის უსახლკარობის მხოლოდ ერთი ფორმა, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს გათვალისწინებული სახელმწიფოს კანონმდებლობაში, პრაქტიკაში და პოლიტიკაში, თუმცა ესენი არ არიან მხოლოდ ერთადერთი ჯგუფი, რომლებიც შეიძლება მიიჩნეოდეს უსახლკაროდ. და ეს ადამიანები, ხო, ეგეც უნდა მეთქვა, ეს ნაწილი, რომელსაც დაკავებული აქვს თვითნებურად თავის გადასარჩენად, ესა თუ ის შენობა, რომელიც თავისთავად კიდე ცალკე საკითხია, რომ არის ხშირ შემთხვევაში შეუსაბამო და საშიში ცხოვრებისთვის, ჯანმრთელობისთვის ადამიანის, პლუს კიდევ მას აქვს მუდმივი განცდა, რომ ის რაღაცას უკანონოდ ჩადის და ყოველთვის ექნება და აქვს მოლოდინი, რომ სახელმწიფო მას ამისთვის მას დასჯიან კიდეც, ანუ კიდევ ამ ორიგი ადგილიდანაც თუ საჭირო გახდა ვინმეს ინტერესი გამოჩნდა კერძო გამოასახლებენ. აქ ასევე მნიშვნელოვანია იმის გააზრებაც, მეტნაკლებად, რა თქმა უნდა, ყველაფერს სრულფასოვნად ვერ მოვიცავთ, რა შეიძლება იქცეს ადამიანის უსახლკარობის მიზეზად. მე ვთქვი, რომ საქართველოს განვითარების სახელმწიფოში, ტიპის სახელმწიფოში ასეთი რამ ყოველფეხისნაბიჯ ზემოსალოდნელია, ყველასთვის მოსალოდნელია, თუ დაფიქრდებით კარგად მიხვდებით ამას. ეს არ არის ის, რაც ვიღაცამ ცუდად ვამბობ, მაგრამ მაინც მინდა რომ ყველაფერი ვთქვათ, ვიღაცამ დაიმსახურა, ეს ლოგიკური შედეგია რაღაცის, ასე არ არის. და სხვადასხვა მიზეზი შეიძლება მოკლედ იყოს ამისთვის. ერთი მაგალითად ესეთი გავრცელებული და ეს რეალობაც არის, ეს არის ურთიერთობა საფინანსო ორგანიზაციების, არამც და არამც არ ვაპირებთ, არც თემა არ არის და არც არის ეს რაღაცა ჩემი, ეს როგორ ვთქვა, ამას ამოცანა რაღაც დაპირისპირება საზოგადოების ამ ინსტიტუტებთან თუნდაც, მაგრამ ერთი არის საფინანსო ინსტიტუტებთან მოქალაქეების ურთიერთობა, როცა ისინი თავიანთ საცხოვრებელს დებენ, ასე ვთქვათ, სესხის სანაცვლოდ, სესხისა, რომელიც რა თქმა უნდა, როცა ერთადერთ საცხოვრებელს დებ და მგონი ეს რეგულაცია შეიცვალა გარკვეულ წილ, აუცილებლობით არის გაპირობებული და ეს არავის არ უხარია. და შემდეგ ხდება ხშირად ეს სრულდება მარცხით, იმიტომ რომ მაგალითად თუ კი ეს უკავშირდება ადამიანის ან მისი ოჯახის წევრის ჯანმრთელობის მდგომარეობის ხელშეწყობისთვის საჭირო ხარჯებს, იქ არჩევანი აღარ დგება, რაც გაქვს, რაც შეგიძლია, იმას აკეთებ. ეს არის ერთ-ერთი გზა. არ ვიცი ყველაზე გავრცელებული თუ არა, რადგან სტატისტიკა არ გვაქვს, ამაზე უბრალოდ ინფორმაცია გვაქვს, რადგანაც სტატისტიკა არსებობს შემდეგ უკვე თავად საფინანსო ინსტიტუტებიდან.
სხვა რა კიდევ ბევრი რამ შეიძლება იყოს ოჯახური ურთიერთობები, უსამართლო, რა ვიცი, უფლებების წართმევა ერთმანეთისთვის და ასე შემდეგ. დიახ, ამას მიზეზებთან დაკავშირებით აღნიშნავ, რომ ხომ კიდევ ერთხელ გაუსვამ ხაზს იმას, რომ მნიშვნელოვანია, რომ უშუალოდ სახელმწიფო პოლიტიკის განხორციელების და დაგეგმვის დროს სახელმწიფომ იკვლიოს უსახლკარობის მიზეზები, როგორც აკეთებს ამას ის ქვეყნები, აკეთებენ ამას ის ქვეყნები, რომლებიც ზრუნავენ სათანადო საცხოვრებლის უფლების გარანტირებაზე მათ ქვეყნებში და როგორც ასე რომ ვთქვათ ახორციელებენ და გეგმავენ სახელმწიფო პოლიტიკას ამ მიმართულებით. ზოგადად მიზეზებზე საუბარი ასევე გვიჭირს, იმიტომ რომ არ ვიცი თუ სახელმწიფოს ფორმები და მაწილაში არსებული გამოწვევები, თუმცა შემიძლია ვთქვა, რომ 2015-2016 წლებში EMC-მ განახორციელა სოციოლოგიური კვლევა, ზოგადად სახელმწიფოს ფორმების, მათ წინაშე არსებული გამოწვევების, სახელმწიფოს მიზეზების იდენტიფიცირებისათვის და ამ კვლევის დროს ამოვიდა ცალკეული მიზეზები. მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე მწვავე, რა თქმა უნდა, არის ჯანმრთელობიდან გამოწვეული ხარჯები, იმიტომ რომ სწორედ ამ ხარჯებმა მე შემდგომ განაპირობებს უკვე ამ ადამიანების ჯერ არ სათანადო საცხოვრებში გადასვლა, შემდგომ უკვე უსახლკარობა. მათ შორის არის არასათანადო დასაქმების საკითხი, თქვათ უკიდურესად მწირი ანაზღაურება, უმშევრობა და ასე შემდეგ. მათ შორის არის იძულებითი გადაადგილება საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებიდან, არის ოჯახური ძალადობა, არის ზუსტად ის, რომ თქვათ გენდერული უთანასწორობით გამოწვეული უსახლკარობა და არასათანადო საცხოვრისი, არის ასე ვე ზუსტად ის, რომ ანუ სერვისების დონეზე არ არსებობს ბევრი უსახლკარო ადამიანი, ანუ უსახლკარობის საფრთხის შემყოფი ადამიანი, თქვა ასე რომ თქვა სკეპტიკურად არის განწყობილი საცხოვრისის ქვეყანაში არსებული სერვისების მიმართ, რაც არის ზუსტად ის, რომ ერთი არ არსებობს მათ საჭიროებებისადმი მორგებული საცხოვრისის სერვისი, მეორე ცალკეული სერვისები არის მხოლოდ რაღაც მოკლევადიანი და არ იძლევა იმის საშუალებას, რომ უფრო მყარად იგრძნონ თავი და რაღაცნაირად კონდეთ მომავლის იმედი გაძლიერების და დამოუკიდებლო ცხოვრების და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ისეთი ის მოკლე მიმოხილვა მიზეზების, რომელიც ამ კვლევის დროს ამოვიდა. თუმცა რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან პრობლემური არის თუნდაც საფინანსო ინსტიტუტები თან ურთიერთობის შედეგად დამდგარი უსახლკარობა. ჩვენ EMC-ს ჰქონდა შეხვედრა რამდენიმე თვის წინ ზუსტად ჰიპოთეკით დაზარალებულ პირთა ჯგუფებთან. ეს ჯგუფები არ არიან ერთგვაროვანი ჯგუფები, არიან როგორც ვთქვათ კერძო მევახშეებისგან დაზარალებული პირები, ასევე ბანკისგან, ბანკის ჰიპოთეკისგან, ასე რომ ვთქვათ უსახლკარო დარჩენილი პირები და შემიძლია ვთქვა, რომ ეს პირებიც უშუალოდ არიან ის პირთა ჯგუფები, რომლებიც შეიძლება და დიდი ალბათობით სახელმწიფო ვერ ხედავს როგორც უსახლკაროს. რატომ ვერ ხედავს? იმიტომ რომ ამ პირთა უმრავლესობა როგორც ასეთი ქუჩაში არ ცხოვრობს, როგორც აღიქვამს სახელმწიფო ახლა უსახლკარობას, ხო, თავის კანონდალობით დადგენილი დეფინიციით. ნაწილი ცხოვრობს ისეთ ნაგებობებში, როგორც იყო მაგალითად ყოფილი საქათმე და იქ ცხოვრობს, მაგრამ სახელმწიფო უყურებს, რომ რაღაც საცხოვრისი აქვს და მორჩა. ნაწილი ცხოვრობს მეგობრებთან, ნათესავებთან და ასე შემდეგ. ითხოვენ, რა თქმა უნდა, მუნიციპალიტეტებისგან შესაბამის, ვთქვათ, საცხოვრისის გამოყოფას, თუმცა როგორც ვთქვით, მუნიციპალიტეტებს არ აქვთ იმის პოლიტიკა, რომ რაღაცნაირად და არ აქვს შესაბამისი სერვისები განვითარებული, რომ მიეწოდონ ამ ადამიანებს ეს შესაბამისი დახმარება. მარიამ ჯანიაშვილია ჩვენი სტუმარი დღეს გადაცემის პირველ ნაწილში რადიო თავისუფლების. დილის საუბრებს უსმენთ, მსმენელი გვყავს ხაზზე, ჩვენი ტელეფონის ნომერია 2988327. თქვენ ეთერში ხართ, გისმენთ. გამარჯობა, ქალბატონო ნინო. გამარჯობა, გისმენთ. ქალბატონო მარიამ, მე ისეთი კითხვა მაქვს. აი, რასთან არის დაკავშირებული ეს გაუხვეწლობა, გაუკვევლობა, გაუმჩივალობა კანონისთან მიმართებაში? როდესაც ამაში სისხლი ჩააღვარეს, ჩვენ გაგაზუთი ჩვენი მოკავშირე ნატოს ქვეყნების სახელმწიფოებმა და ყველაფერი განმარტებული არის და ხელის გულზედეს. ხო, როგორც ევროპიდან მოკავსან ამერიკიდან
მანქანა აწყობილი დავიდან ბოლომდე სრული პაკეტებით და მუშაობს ყველაფერი ისევე წესი ყველაფერი თუ ეხლა ჩვენ ხელისუფლებაზე ტვინი არ ყოფნით ამის და ამისი ის 50 წელი არ უნდა დახარჯოს როცა გამზადებული ველოსიპედი არსებობს ახალი გამოგონი პარასაჭირო რა შეუხდით ამ ხელა ხელფას პარლამენტს ან სამინისტროებს რომ წარადგინონ ეს კანონები ზუსტად იმ სტანდარტებით როგორც არის ევროპაში და ადამიანი არის თავადი ღირებულება ესეთი ეშმაკური დამოკიდებულება რატო არ შეჩივითი ირებულდან გამომდინარე აი რაში ვიხდით ჩვენ პურკავის შეიძლება ჩვენ ეს ევროპული კანონები გარკვეულად მოსახლეობის საკითხებს მიუხედავად იმისა რომ ჩვენ შეიძლება ვერ ვაფიქრებთ ეს სახელმწიფო მაგრამ კანონი ხომ მაინც უნდა არსებობდეს გასაგებია კი ბატონო დავიკეთე რა მნიშვნელობა აქვს დიდი მადლობა შეკითხვისთვის 2988 327ა ჩვენი ტელეფონის ნომერი ასევე შეგიძლიათ მოგწეროთ სოციალურ ქსელში ეშ როგორ თქვა ეშმაკობის ბრალია თუ რისი პირველ რიგში უნდა აღნიშნო რომ ზოგადად საცხოვრისის უფლება და უსახლკარობის წინააღმდეგ ბრძოლა წლების განმავლობაში და სულ იყო სახელმწიფოს მიერ არაღიარებული პრობლემა ეს შეიძლება იყოს გამოწეული ძალიან ბევრი მიზეზით მათ შორის ზუსტად ის რომ თქვათ ადამიანების ინდივიდუალურ პრობლემად მიიჩნეოდა და ესეთი დამოკიდებულება აქვს საზოგადოებას და სახელმწიფოს ამასთან ერთად რა თქმა უნდა საცხოვრისის პოლიტიკის დაგეგმა და განხორციელება მოითხოვს დიდ ფინანსურ რესურსებს არის ძალიან კომპლექსური თემა რომლის ასე რომ თქვათ დაწყებაც ამ მართლობით პოლიტიკის ცვლის არსებითად სოციალური დაცვის სისტემის თელ ასპექტებს, იმიტომ რომ არ შეიძლება რომ რაღაც იზოლირებულად განახორციელო რეფორმა, მხოლოდ ამ უფლებას ამიმართებით, იმიტომ რომ არსებითად ცვლის მათ შორის უსახლკარობის გამწვევი მიზეზების მხოლოდ საცხოვრისი არ არის. ეს არის ზოგადად ერთი დამოკიდებულება მეორე მხრივ ზოგადად ფინანსები და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი არის აღნიშნოთ რომ კარგად იყოს გააზრებული ანუ ცოდნის მხრივაც სახელმწიფოს და არამხოლოდ სახელმწიფოს მიერ ზოგადად საცხოვრისის ელემენტები რომელიც გვაქვს საერთაშორისო სტანდარტებით დადგენილი და ის ვალდებულებები რომელიც აკისრია ქვეყანას რაც შეეხება ზოგადად სადვართ ამაზეც გავცემდი პასუხს ამ ჯერად ვართ რაღაც ორი მიმართულებით ვითარდება პროცესი, თუმცა ვერ ვიტყვია ამჯერად, რომ ძალიან ეფექტიანად მიდის ჯერჯერობით მუშაობა. წლების განმავლობაში პირველი ჩანაწერი, ასე რომ ვთქვათ, საცხოვრისის მიმართულებით პოლიტიკის შექმნისა იყო ადამიანის უფლებების დაცვის სტრატეგია, რომელიც დაამტკიცა ეროვნული სტრატეგია, რომელიც დაამტკიცა საქართველოს პარლამენტმა 2013 წელს და იქ იყო ერთ-ერთ სტრატეგიულ მიმართულებად გაწერილი სათანადო საცხოვრებლის უფლებასთან დაკავშირებული ვალდებულების შესრულება. რაც ნიშნავდა იმას, რომ უნდა შექმნილიყო კანონმდებლობა, რომელიც იქნებოდა საერთაშორისო სტანდარტებთან დაახლოებული, უნდა შექმნილიყო შესაბამისი სტრატეგია საბინაო ასე რომ ვთქვათ სტრატეგია უნდა მომხდარიყო სერვისებით უზრუნველყოფა და ასე შემდეგ. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო მის რაღაც სტრატეგიულ მიმართულებად განსაზღვრა ეს თემა და ეს სფერო, არც ერთ სამოქმედო გეგმაში, რომელიც შეიქმნა ამ ეროვნული სტრატეგიის შესასრულებლად და იმპლემენტაციისთვის ეს თემა მინიმალურ დონეზეც კი არ შესულა. რაც ნიშნავს იმას, რომ ეს სამოქმედო გეგმები და სტრატეგიის მოქმედება სრულდება 2020 წელს, რაც ნიშნავს იმას, რომ საერთოდ ეს სტრატეგიული მიმართულება სათანადო საცხოვრებელი არ გამხდარა სახელმწიფოს ასე რომ ვთქვათ პრიორიტეტი. როდემდე შეიძლება ეს ასე დარჩეს? მეორე მხრივ, აი ზუსტად ამას ვამბობდი, მეორე მხრივ EMC-ის ღია საზოგადოების ფონდის ადვოკატირების შედეგად მოხდა, რომ OGP-ის ღია მართლობის პარტნიორობის სამოქმედო გეგმაში გაიწერა ის ზოგადი ვალდებულებები სათანადო საცხოვრებლის უფლებასთან დაკავშირებით, კერძოდ უნდა შექმნილიყო და შეიქმნა კიდევაც სპეციალური უწყებათაშორისი კომისია, რომელმაც უნდა შეიმუშაოს უკვე საცხოვრისის სტრატეგია და სამოქმედო გეგმა. საკმაოდ დიდ ვადებთან გვაქვს საქმე და საუბარი 2021 წლისთვის უნდა მოხდეს თქვათ ამ საცხოვრისის სტრატეგიის და სამოქმედო გეგმის წარდგენა. თუმცა უნდა ვთქვათ ისიც, რომ ჯერჯერობით რაღაც
მუშაობა არის დაწყებული, თუმცა ის ეფექტიანად არ მიმდინარეობს და მნიშვნელოვანია, რომ მიუხედავად დიდი ვადისა, ეს იმდენად კომპლექსური თემაა, რომ მნიშვნელოვანია, რომ ელემენტარულ საკითხებზე მაინც იყოს შეთანხმება და მნიშვნელოვანი პროგრესი აჩვენოს კომისიამ და ამ კომისიის საფუძველზე მოქმედმა სამუშაო ჯგუფმა. მეორე მხრივ არსებობს თემატური მოკვლევა საქართველოს პარლამენტში ამ საცხოვრისთან დაკავშირებით, რომლის შედეგადაც წესით უნდა შეიქმნას სპეციალური თემატური მოკვლევის დოკუმენტი, რომელიც ზოგადად აღწერს ქვეყანაში არსებულ გამოწვევებს. თუმცა ანუ ჯერჯერობით ამ მიმართულებითაც არ გვაქვს რაიმე ტიპის წინსვლები. და ამ მის პარალელურად კი არა და ეს რეალობა არის, რაზეც ახლა ქალბატონი მარიამი ლაპარაკობს, სამართლებრივი კუთხით სახელმწიფოს პასუხისგებლობის თვალსაზრისით და რეალობა კი არის ის, რომ ძალიან ბევრ ადამიანს ვიტყვი ესე თამამად, არ არის აქ, არ გვაქვს სტატისტიკა, მესმის არ გვაქვს სრულფასოვანი მონაცემები, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი საქართველოში დღეს არის უსახლკარო სხვადასხვა ფორმით, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ზოგი შეიძლება ქუჩაში იყოს ამ სიტყვის პირდაპირი გაგებით, ზოგი რაღაცა დანგრევებს აფარებდეს თავს, ზოგი რაღაც სხვა შენობას და ასე შემდეგ, და კონკრეტული საჭიროებები აქვთ ამ ადამიანებს და მყისიერი ვერ დაელოდებიან ხომ იმ ყველაფერს, რაზეც თქვენ ახლა ბრძანებდით, რის გარეშეც მესმის, რომ შეუძლებელია პოლიტიკის შექმნის გარეშე შეუძლებელია ამას მიუდგე, ასე ვთქვათ, კომპლექსურად და ასე შემდეგ. რა შეიძლება, რა არის პრაქტიკა, არ ვიცი როგორ დავსვა კითხვა, რა შეიძლება გაკეთდეს პირველ რიგში, ვიდრე ეს ყველაფერი მოხდება, თუ გაქვთ რაიმე რეკომენდაცია სახელმწიფოსთვის იმ ადამიანებისთვის, ვისაც ახლა აქვს კონკრეტული საჭიროება, ვთქვათ, რაღაცა პროგრამებს მიებან, თუ აი რა უნდა ქნან. ანუ როგორც თქვი, მნიშვნელოვანია, რომ ერთი მხრივ პოლიტიკის ფორმირება, რაც ნიშნავს იმას, რომ უსახლკარობის ფორმები, მიზეზები, მათ წინაშე არსებული გამოწვევები კარგად იყოს ნაკლები და შესაბამისად ასე რომ ვთქვათ, დაგეგმილი შესაბამისი პოლიტიკა. მეორე მხრივ ძალიან დიდი დრო, ხო? მეორე მხრივ მნიშვნელოვანი არის ის, რომ მოხდეს შესაბამისი სერვისების განვითარება. მიუხედავად იმისა, რომ ცალკეულ მუნიციპალიტეტებში გვაქვს სერვისები და ამ შემთხვევაში თბილისში უფრო განვითარებული არის ვიდრე სხვა მუნიციპალიტეტებში, ხო? ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია, რომ ეს სერვისები იყოს მორგებული ამ ბენეფიციარების ინდივიდუალურ საჭიროებებს. არ იყოს ორიენტირებული მხოლოდ, ვთქვათ, რაღაცა დროებით მართვაზე, პრობლემის დროებით მართვაზე და არ იყოს, ვთქვათ, ასე რომ ვთქვათ, მოკლევადიანი. ეხლა საუკეთესო პრაქტიკის კვლევისას ნათლად ჩანს ის, რომ სახელმწიფოები უარს ამბობენ ეგრეთ წოდებულ საფეხურებრივ მოდელზე, რაც ნიშნავს იმას, რომ ნელ-ნელა მოკლევადიანი, ვთქვათ, ასე რომ ვთქვათ, სერვისების მიწოდების შემდეგ პირი გახდეს მომზადებული იმისთვის, რომ იყოს გრძელვადიანი სერვისის ბენეფიციარი. ანუ მნიშვნელოვანი არის ის, რომ სახელმწიფომ დაგეგმოს და განახორციელოს უფრო გრძელვადიანი სერვისები საცხოვრისის და არამხოლოდ საცხოვრებელი უზრუნველყოს ამ პირებისთვის, არამედ უზრუნველყოს მთელი რიგი მხარდამჭერი სერვისები, რომელიც მათ ჭირდებათ მათი, ასე რომ ვთქვათ, საჭიროებებიდან გამომდინარე. ეს იქნება, ვთქვათ, დასაქმების ნაწილი, ეს იქნება, ვთქვათ, რაიმე ნივთიერებას დამოკიდებულების ნაწილი, მოხსნის ნაწილი და ასე შემდეგ. ანუ ეს იქნება ჩვენს ნაწილი და ასე შემდეგ. ანუ მნიშვნელოვანი არის ის, რომ სახელმწიფო გადავიდეს გრძელვადიან სერვისებზე. და მეორე მხრივ, როგორც ვთქვი, პრევენცია არის უმნიშვნელოვანესი. პრევენციის კარგი დაგეგმვა ზუსტად იწვევს იმას, რომ ადამიანები დაიცვას უსახლკარობის მძიმე გამოცდილებისგან, ხო? თელრიგ ქვეყნებში, თელრიგი კვლევებით დგინდება, რომ პრევენცია გაცილებით უფრო ფინანსურადაც, არამხოლოდ ვთქვათ ადამიანის მძიმეზე მოქმედების ნაწილში, ხო, ფინანსურადაც გაცილებით უფრო გამართლებულია სახელმწიფოსთვის, ვიდრე შემდგომ უკვე უშუალოდ უსახლკარო დარჩენილი პირების ხალხალი რეინტეგრაციის საზოგადოებაში. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ეს პრევენციული ღონისძიებები სწორად იყოს დაგეგმილი. სვენელი ყავს ხაზზე, დილამშვიდობის, გისმენთ. დილამშვიდობის, ყოველ გამარჯობა. გმადლობთ ასევე, გისმენთ. რაშია საქმე იცით, შეიძლება მე თემიდან გადავახვი, იმიტომ რომ კონსტიტუცია შეეხება ამის თაობაზე, მინდა იქა
ყველაფერი კონსტიტუციაში ჩაწერილი, მაგრამ კონსტიტუცია მიიღენ ისეთი, რომელიც ხალხზე არაა ეს მორგებული. ჯერ ერთი კონსტიტუცია უნდა მიიღოთ ისეთი, საპრეზიდენტო ქვეყანა რო არ არის, ეს ფაქტია, მაგრამ უნდა ყოფილიყო მაგას იურისტები და სულაპარაკობს და ყველაფერი კანონი წესიერად იქნებოდა მიღებული. ნახევრად საპრეზიდენტო, ნახევრად საპარლამენტო ქვეყანა და იქ დაეწყობოდა მერე ყველაფერი ერთმანეთს კონტროლს როგორ უწევდნენ. ჩემი აზრია ეს. მესმის, დიდი მადლობა. უნდა უკეთესები არიან იქაც ცოდნე ხალხი, რომელიც ამას ლაპარაკობს, მაგრამ თავრობას არაცხობდა ეს, თავისთვის მოირგოს ყველაფერი და აი ამაში უბედურება ყველა სერვისში რო გვაქვს მინუსი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, რომ გვისმენთ და გვირეკავთ. 2-987-327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი, მარიამ ჯანიაშვილია ჩვენი სტუმარი და ეს ნაწილი ამ ნაწილისთვის დრო ამოგვეწურა, მსმენელს თუკნებავთ გამოეხმაურეთ, მოსაზრება იყო ეს მისი, ხო? იყო სიმართლე, რა თქმა უნდა, ამაში. და ერთი რამაც არის, ეს საკითხი უსახლკაროების პრობლემა არ არის, შეიძლება მეჩვენება რაღაცნაირად არ ჩანს, როგორც არ მე არ მახსენდება ყოველ შემთხვევაში, როგორც თუ არ ჩავთვლით თქვათ თქვენი ღია საზოგადოების ფონდის კონსტიტუციის 52 მუხლი ასევე მუშაობდა, მახსოვს ცალკეული, მოდი ასე ვიტყვი, ცალკეული არასამთავრობო ორგანიზაციების ასე ვთქვათ შრომას თუ არ ჩავთვლით, როცა ესე ვთქვათ აქტუალიზაციას აკეთებთ ამ საკითხის, არ არის რაღაცნაირად მასობრივი დაკვეთა. მიუხედავად იმისა, ამომრჩევლის. მიუხედავად იმის და შესაბამისი არის მე ასე მეჩვენება პასუხიც. ხო, ჩვენ სულ სხვა საკითხებზე დისკუსიებს და ცხარე კამათს და არ ვიცი ლამის ხელჩართულ ბრძოლას ვუყურებთ ხოლმე პოლიტიკოსებს შორის, მაგრამ არ მახსენდება მსგავს მწვავე საკითხზე და ეს ერთადერთი არ არის უსახლკაროობა საკითხზე ესეთი როგორ თქვა გააფთრებული დისკუსია და კამათი რაღაცა მიზნის მისაღწევად. ალბათ ესეც არის. ჩვენც უნდა ამომრჩევლებმა და მოქალაქეებმაც რაღაცნაირად უნდა გავაკეთოთ მაქსიმუმი, რომ დანახული იყოს ეს ყველაფერი. კი, მაგრამ იმასაც აღნიშნავ, რომ ეს თემა ზოგადად ძალიან უჩინარია. ისიც თქვით, რომ ეს თემა ძირითადად ინდივიდუალურ პრობლემად აღიქმება და არა სახელმწიფო ზოლდებულებად, თუმცა იმ პირობებში, როდესაც უსახლკაროობა და ზოგადად სათანადო საცხოვრებლის, არასათანადო საცხოვრებში ცხოვრება ქვეყნის რეალობაში ერთ-ერთი ყველაზე მწვავე პრობლემას წარმოადგენს, მნიშვნელოვანია, რომ ეს სათანადო დადგეს, რა თქმა უნდა, დღის წესრიგში და რაღაცნაირად მოხდეს ამ თემაზე უფრო აქტიური ადვოკატირება და ასე შემდეგ. მე მიუბრუნდეთ მომავალშიც, ძალიან დიდი მადლობა თქვენთან და სხვებთან ერთად. აუცილებლად მიუბრუნდებით ამ პრობლემას, ვერც ვერსად გავექცევით პრობლემს, რომლებიც არსებობს. მარიამ ჯანიაშვილი, EMC-ის პროექტების კოორდინატორი, იურისტი გახლდათ ჩვენი სტუმარი, თემას გავაგრძელებთ. სხვა სტუმართან ერთად, აი მარიამმა თქვა, უჩინარი არისო ეს პრობლემაო? ხო, უჩინარია, რამდენადაც თვალს დავხუჭავთ, ყველა პრობლემა შეიძლება უჩინარი გავხადოთ. და სწორედ ჩვენ გვეყოლება სტუმარი, კიდევ ერთი მარიამი, მარიამ ჯაჭვაძე, ჟურნალ ინდიგოს წარმოადგენს ის, რომელიც ახორციელებს პროექტს უსახლკაროობა და სწორედაც ეძება, ნახა, გაყვა, მოусმინა, დაგვანახა და დაგვანახებს მეტად, როგორც ვიცი, ამ ადამიანებს, რომლებიც არიან დღეს უსახლკაროები. დიდი მადლობა ჩვენს პირველ სტუმარს. ლაპარაკობს რადიო თავისუფლება და ვაგრძელებთ გადაცემას. მარტო კაცი ჭამაში ძბრალიაო ქართველები ამბობენ. რადიო თავისუფლება. გვიკითხეთ, გვიყურეთ, გვისმინეთ. ლაპარაკობს რადიო თავისუფლება, რადიო თავისუფლების დილის საუბრებია ეთერში, რომელიც
პირდაპირ ეთერში გადის ყოველ სამშაბათ დღეს რადიო მაესტროს სიხშირეებზე მთელ საქართველოში და ასევე რადიო თავისუფლების დილის საუბრებს და რადიო მაესტროს ფეისბუქის საიტებზე შეგიძლიათ გვადევნოთ თვალი და გვისმინოთ, გამოგვეხმაუროთ, დაგვირეკოთ. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ ვლაპარაკობთ უსახლკარობის პრობლემაზე, უსახლკაროებზე, სახელმწიფოს პასუხისმგებლობაზე ვილაპარაკეთ. პირველ ნაწილში გადაცემის იურისტი მარიამ ჯანიაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. სულ ცოტა ხნის წინ მან ასევე ღია საზოგადოების ფონდის წარმომადგენლებმა წარმოადგინეს, თუ შეიძლება ასე ითქვას, ერთგვარი შედეგი თავიანთი კვლევის დაკვირვების, მათ შორის არამხოლოდ საქართველოს რეალობაზე, არამედ საერთაშორისო გამოცდილებაზეც. და ეს ყველაფერი აჩვენებს, რომ შესაძლებელი კი არა, აუცილებელია ამ პრობლემის სხვაგვარად მიხედვა და მოგვარება. გადაცემის ამ ნაწილში კი ჩვენ ვილაპარაკებთ თავად ამ ადამიანებზე, ვის საჭიროებებზეც ვილაპარაკობთ. მარიამ ჯაჭვაძეა ჩვენი სტუმარი, რომელიც წარმოადგენს ინდიგოს. ინდიგოს, რომელიც მუშაობს, გრძელდება, როგორც მე ხვდები, ხომ? მუშაობა ამ პროექტზე, დილამშვიდობის პირველ რიგში, პროექტზე უსახლკაროდ. და შეგიძლიათ ინდიგოს საიტზე ნახოთ მოკლე, არც ისე მოკლე, მაგრამ ფილმი ამ ადამიანებზე. მე მინდა მარიამს ვთხოვოთ დღეს, რომ მოგვითხროს როგორ ეძებდით მათ და რა ნახეთ ის, რასაც თქვათ, შეიძლება არც კი ელოდით. გარკვეული წარმოდგენა ყველას გვაქვს, გარკვეული პირადი გამოცდილება გვაქვს და რა არის წინამდვილეში? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მენელს. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ რამდენიმე ავტორი მუშაობდით და პრინციპში ვაგრძელებთ მუშაობას ამ თემაზე. ვიდეო, რომელიც თქვენ ახსენეთ, მარიკა ეჯიბია მოამზადა, თუმცა მეც და თამარ ბაბუაძე და ლაშა ცერცვაძე, რომელმაც ფოტო პროექტი წარმოადგინა, ერთად დავდიოდით და ვიცნობდით ამ ადამიანებს, რომ გაგვეკო გარდა სახელმწიფო პოლიტიკისა და თქვათ იმ სერვისებისა, რაც დღეს სახელმწიფოს აქვს, ამ ადამიანების ისტორიები მოგვესმინა, პირადი ისტორიები და გამოცდილება. ჩემთვის პირველ რიგში ძალიან მოულოდნელი იყო იმის აღმოჩენა, რომ დღეს ძალიან მარტივად შეიძლება, რომ ადამიანმა დაკარგოს სახლი, დარჩეს სახლკარის გარეშე და აღმოჩნდეს ქუჩაში პრინციპში. იქ არიან ადამიანები, ჯერ კიდევ თქვა, სად ვიყავით და სად ნახეთ ეს ადამიანები. ჩვენ ვიცით, რომ არსებობს სამი ტიპი საცხოვრებელი, პრინციპში ერთი ტიპი საცხოვრებელი, სოციალური საცხოვრებელი, სადაც 24 საათი არის, 24 საათი შეუძლიათ ადამიანებს ყოფნა. ეს არის ლილოს თავშესაფარი, რომელიც 2015 წელს გაიხსნა, ორხევი სოციალური საცხოვრისი, სადაც ოჯახები ცხოვრობენ ბავშვები. ლილოს თავშესაფარში განსხვავებით ორხევი საცხოვრისა არიან, შეიძლება ითქვას, მარტოხელ ადამიანები, იქ ოჯახით ცხოვრება არ შეიძლება. და ვიყავით გაინტერესებდა ადამიანების გამოცდილებაც, რომლებიც ანუ ამ სისტემის გარეთ რჩებიან. ესენი არიან ეგრეთ წოდებული შეჭრილები, რომლებმაც თქვათ დაუმთავრებელი შენობები ნახეს და რომელიც დღემდე სახელმწიფოს ბალანსზეა შევიდნენ და დაიწყეს ცხოვრება. შეიძლება ითქვას, რომ პრაქტიკულად ჭერიც არ ქონდათ იმ დაუმთავრებელ კორპუსებს, რომლებიც შევიდნენ და დღეს უკვე ასე თქვათ დაამსგავსეს საცხოვრებელს, თუმცა ეს მათი საკუთრება არ არის და ელოდებიან დაკანონებას, მაგრამ ნუ ეს ჯერ ამაზე პასუხს ვერც ჯენდა ეს სამინისტრო ვერ გვცემს, თქვათ, როგორ შეიძლება, რომ ან კერძო მფლობელობაში გადაეცეთ, ან თქვათ იქიდან გამოასახლონ და ალტერნატიული საცხოვრებელი შეასახლონ. ძირითადად ამ ადამიანების უმრავლესობას ჯანმრთელობის პრობლემის გამო მოუხდათ სახლის გაყიდვა. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვისაც ველაპარაკეთ, ძალიან ისეთი შთამბეჭდავი ისტორიები აქვთ. ჩვენ გავიცანით მაგალითად ადამიანი, რომელსაც მაგალითად ნოდარ ღვინიაშვილი, მაგალითად, რომელიც დამამახსოვრდა, რომელსაც საკმაოდ წარმატებული კარიერა ჰქონდა, გორის თეატრის მსახიობი იყო და მაშინ, როცა შვილს დაუდგინდა სიმსივნე, სასწრაფო ოპერაცია დასჭირდა და მოხდა სახლის გაყიდვა. შვილიც გარდაეცვალა, სახლიც აღარ დარჩა და
ოპერაცია, რამდენიმე ღამის ქუჩაში გათევა, პატრულმა იპოვა, როგორც თვითონ ყვეფა და შესთავაზა ლილოს თავშესაფარში გადასვლა და ის უკვე მეგონი 2 წელია, უკვე ლილოს თავშესაფარშია. აი მაგალითად გავიცანით ლილოს თავშესაფარში მარინა კაჭარავა, რომელსაც ჰქონდა 24 წლიანი მუშაობის გამოცდილება. პროფესორი მათემატიკოსია, ერთ-ერთი კვლევით პროექტი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. მასაც შვილის ოპერაციის გამო მანაც გაყიდა სახლი. ის ქუჩაში არ დარჩენილა, რამდენიმე თვე ათევდა ათესავთან მეგობართან, მაგრამ როდესაც თქვა შეიტანა განაცხადი მერიაში, რომ სჭირდებოდა სახლი და ეს სტატუსი, უსახლკარო სტატუსი მიიღო, უკვე ლილოს თავშესაფარი შესთავაზეს და გადაიყვანეს. ერთი რაც უნდა ითქვას და ასეთი ადამიანი უამრავია, რომელსაც საკმაოდ შეიძლება მისეთი სამსახურის კარიერაც ჰქონდა, მაგრამ რაღაც მიზეზების გამო და ეს მიზეზები შეიძლება ეს მხოლოდ არ არის ცხადია ჯანმრთელობის პრობლემა, ეს არის ზოგჯერ ბანკის ეს ვალდებულებებს, რომელსაც ვერ ასრულებენ და შემდეგ ბანკი უყიდის სახლს და საკმაოდ კატეგორიზაცია პრინციპში ანუ ჭრელია იქ მყოფი ადამიანების გამოცდილება. ხო, სწორედ ამით დავიწყე დღევანდელი გადაცემა, ამაზე ამის ხაზგასმით, რომ ეს არის იმ ტიპი ისეთი მდგომარეობა, რომლისგან დაზღვეულის არავინ ვართ და ამიტომ არის მნიშვნელოვანი ამის გააზრება, მნიშვნელოვანია რომ დავინახოთ უკეთესად ეს ადამიანები ასე ვართ მოწყობილი. რას ვიზამთ ადამიანები, არაერთ სხვა პრობლემაზეც გვიწევს ხოლმე საუბარი ამ ეთერებში, რომელზეც ასევე შეინიშნება საზოგადოებაში გარკვეული, როგორ ვთქვა, დისტანცირება. არის რაღაც გამოწვევები ადამიანების, იქნება ეს ჯანდაცვის თუ ამ ტიპის, რაზეც ახლა ვლაპარაკობ, თუ სახლკარობაზე, რომლისგანაც არ ვიცით და თავის დაცვის გზა არის ეს თუ რა, მიფიქრე ხშირა და რაღაცნაირად დისტანცირებას ვცდილობთ, თუმცა იმის გააზრებით, რომ ამისგან დაცული არავინ ვართ, იქნებ უკეთესად დავინახოთ ეს საჭიროებები. ძალიან გირჩევთ, რომ ნახოთ ინდიგოს ეს ფილმი, ვიდეო, რომელშიც არაერთ ადამიანს გაიცნობთ და უკეთესად დაინახავთ იმას, თუ რა მდგომარეობაში არიან ისინი, რატომ ჩავარდნენ ასეთ მდგომარეობაში და რომ ეს არ არის რაღაც, რაც ვთქვათ, ადამიან მაგიდებ ვიტყვე ამას და დაიმსახურა და ამიტომ არის ასე. არავინ იმსახურებს ასეთ მდგომარეობას და ასეთ პირობებში ცხოვრებას. და პირველ ნაწილში ჩვენ სახელმწიფოს პასუხისგებლობაზე ვლაპარაკობდით, თუმცა თუ კი არ იქნება ესეთი ძლიერი დაკვეთა საზოგადოებისგან, მე ასე მგონია გარკვეულ საკითხებზე, როგორი საერთაშორისო ვალდებულებებიც უნდა ჰქონდეს, პოლიტიკოსები რაღაც მაინც ისეთ თემებს მისდევენ და ხარჯავენ დროს, რაზეც რითაც მეტის ყურადღებას მიიპყრობენ და რაღაც ეფექტს მოახდენენ. ასე ჩანს ყოველ შემთხვევაში. დილა მშვიდობის, მსმენელი ხარ, ეთერში ხართ, გისმენთ. დილა მშვიდობის. გესმით ჩემი ხმა? შეიძლება აღარ დაგველოდა, გაგვიგრძელდა. შეიძლება რა დავამატო. აუცილებლად ხო დრო აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ ეფექტიანად ის. კიდევ ერთი საერთო რაც ამ ყველა ისტორიას ქონდა, იყო ის, რომ ადამიანები იქამდე სანამ მოხვდებიან ან ლილოს თავშესაფარში, ან ორხევის საცხოვრიში, ან დიღომში, ძალიან ბევრი ბინა აქვთ ქირით გამოცვლილი. აი გადადიან თქვათ ერთი მისამართიდან მეორეზე და ამას ყვებიან ძალიან ჩვეულებრივად, თქვათ როგორ გადადიან ისნიდან სამგორში, სამგორიდან ფონიჭალაში, ფონიჭალიდან ნავთლუხის ქუჩაზე და აი ამ მოგზაურობის დროს თუ შეიძლება ასე ითქვას, როგორ კარგავენ საკუთარ ნივთებს, პერსონალურ ნივთებს, რომელიც ერთი სახლიდან მეორე სახლში გადააქვთ და უკვე აი ამ საცხოვრიში მიდიან ერთი ჩანთით და ძალიან თვალშისაცემი იყო, რომ იქამდე სანამ მოხვდებია, როგორ ვერ ხედავს სისტემა ამ ადამიანებს. ანუ უსახლკარო არ არის მხოლოდ ის, ვისაც თქვათ იმ წუთში ჭერი არ აქვს, ხო? უსახლკაროდ არის ადამიანი, რომელიც ან რისკის წინაშე დგას და თქვათ ხვალანზე შეიძლება დარჩეს ღიაცის ქვეშ, ამიტომ მანამდე იმდენად დაფარულია ეს ყველაფერი, რომ აი ეს ქირით გადახდილი თანხა შეიძლება ითქვას, რომ სახელმწიფოს მხრიდან არარაციონალურად გაღებული თანხა
თუ ცოტა ესეთ დიდ სურათში, დიდ კონტექსტში დავინახავთ, იმიტომ რომ ეს აჯახები ვერც ძლიერდებიან იმ შემთხვევაშიც კი, როცა თავშესაფარში არიან იქ ნახეთ ადამიანები, რომლებიც სამი წლის წინ შესახვდნენ და კიდევ ბევრი წელი იქიდან ვერ გამოვლენ. თქვათ, ვერ ძლიერდებიან, ვერ ვითარდებიან და ამიტომ ეს დროებითი საცხოვრებელი, რომლის არსიც არის, რომ იქ ადამიანი დროებით უნდა იყოს და შემდეგ გადავიდეს, თითქოს არ ჩანს ეს პერსპექტივა. მარიამ ჯაჭვაძეს უსმენთ ჩვენ რადიო თავისუფლების დილის საუბრებში. ის ინდიგოს წარმოადგენს ჯგუფს, ასევე ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჯგუფს პროფესიონალებისა, რომლებიც მუშაობენ პროექტზე უსახლკაროდ. ეს პროექტი ღია საზოგადოების ფონდის დაფინანსებით ხორციელდება და შეეხება უსახლკარო ადამიანებს, მათ ამბავს, მათ ისტორიებს, რომლებიც განსხვავებულია, ზოგი შეიძლება რაღაცით გავდეს ერთმანეთს, და მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ ეს პრობლემა ადამიანებმა, საზოგადოებამ უკეთესად დავინახოთ. ძალიან ცოტა დრო გრჩება გადაცემის დასრულებამდე. 2-9-87-327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი, თუ კი გსურთ მოსაზრების ან გაზიარება ან შეკითხვის დასმა, შეგიძლიათ დაგვირეკოთ 2-9-87-327-ზე. თქვენ და არ ხო, რა თქმა უნდა, რთული არის ასეთ ამბავზე მუშაობა, რომელიც არამხოლოდ უნდა ნახო, არამედ უნდა გადმოსცე შემდეგ და მოუყვე სხვას. ბუნებრივია ფიქრი იყო ასეთი, რომ როცა ასეთ ვითარებაში ყოფ ადამიანს ხედავ, არის შესაძლებელი მისი დახმარება უკეთესად თუ არ არის. მე მესმის თქვენ იურისტი არ ბრძანდებით და თქვათ პირველი ნაწილის სტუმარი მარიამ ჯანიაშვილი სხვაგვარად განმარტავდა ამას, მაგრამ აი მაინც რა სადამდე მიხვედით ამ ფიქრებით? გამოსავლის თვალსაზრისით. იცით, დღეს არსებობს ჯგუფი ჯანდაცვის სამინისტროს ხელმძღვანელობით, რომელიც მუშაობს სტრატეგიაზე, რომელმაც უნდა განსაზღვროს პოლიტიკა. თქვა, თბილისის მერიას ამ საცხოვრისებს, რომელზეც ახლა მეგელაპარაკეთ, ეს არის მხოლოდ თბილისში და ამას ხელმძღვანელობს, ასე ვთქვა, ქალაქის ხელისუფლება. საქართველოს მასშტაბით თუ ვიმსჯელებთ მუნიციპალიტეტებში განსხვავებული მდგომარეობა და პრინციპები შეკვა, არც ვიცით ხო პოლიტიკის დონეზე ვინ რა გადაწყვეტილებას იღებს მუნიციპალური. ეს არ არის სისტემის ნაწილი, სისტემური ხედვა ჯერჯერობით არ არსებობს. ზუსტად ამიტომ ალბათ პირველი არის აი ამ სურათის კარგად დანახვა და შესწავლა საქართველოს მასშტაბით, რა მდგომარეობა, რამდენი უსახლკარო ყავს და ვის რა სჭირდება. მაგრამ შეიძლება ადამიანს 24 საათიანი საცხოვრებელი არ სჭირდებოდეს და სჭირდებოდეს მხოლოდ ღამის გასათევი, ან სჭირდებოდეს მხოლოდ დღის ცენტრი, სადაც თქვათ ყვების შესაძლებლობა ექნება. ანუ ეს სხვადასხვა ტიპის სერვისი რომ გქონდეს, უნდა იცოდე რამდენი ადამიანი ყავს ასეთი და ვის რა სჭირდება. მგონი რომ ეს არის დასაწყისი. კი, კი, საფუძველი უნდა იყოს. მსმენელია ხაზზე, დილამშვიდობის, გისმენთ. გამარჯობა, თქვენ. გამარჯობა. კი ბატონო, გესმის კარგად. აი თქვენ უსახლკაროთა ჯგუფებს ვლაპარაკობთ და მინდა გითხრათ, რომ კიდევ ერთი ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ჯგუფი არის უსახლკაროების. ეს გახლავთ ის ხალხი, რომლებიც სამშენებლო კომპანიებმა წლების წინ გამოიყვანეს ბინებიდან. დიახ. და იცით, აი თავის ვალდებულება აღარ შეასრულეს. მოგხსენებათ, ქალაქში არის უამრავი ჩონჩხი, ასე ვთქვათ, მაღალსართულიანი სახლებისა. ხომ აი ვერ აზეგნებავს რაღაც სხვა უბნებში. პრობლემის აი აშკარა, რომ ის სამშენებლო კომპანია იმას ვეღარ დაასრულებს. ეს ხალხი თირით აღავს თითქოს გაყვანილი. ზოგს უხდიან აქვს ქერა, ზოგს არ უხდიან. საშინო საცხოვრებელ პირობებში არიან. და აი ან მერიამ, ან ვინემ, არ უნდა იყოს რაღაც პასუხისმგებლობა, რაღაც რეგულაცია არ უნდა არსებობდეს, რომ დავუშვათ, ცხადია უკვე, რომ ის სამშენებლო კომპანია ამას ვერ დაასრულებს ვერასოდეს.
ხალხი ათეულობით არის ქუჩაში. კი ბატონო, კი, მამართალი ბრძანდებით. ხო, არის ეს პრობლემა, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა ზარისთვის, დიდი მადლობა რომ შეწუხდით და დაგვირეკეთ. ხო, ესეც ერთ-ერთი მიზეზი არის. ხო, არ ვიცი რამდენად თქვენ შეგხვდათ ამ პროექტზე მუშაობისას ასეთი ადამიანები. ჩვენ ასეთი ადამიანები არ შეგხვდით, თუმცა თუ ქირით არიან, თქვა იმ სერვისებში ვერ მოხვდებოდნენ, რასაც თქვა კალბატონი ამბობდა, მაგრამ ესეც ერთ-ერთი კატეგორია, ამიტომ ამბობ, რომ უსახკარო არის, რომელსაც დღეს არა აქვს, შეიძლება ქირით არის, მაგრამ ხვალ ვეღარ შეძლოს ამ ქირის გადახდა და დარჩეს ქუჩაში. და მნიშვნელოვანია, რომ ამ ეს სერვისები მართლაც არ იყოს უსასრულო იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც აქვთ გარკვეული რესურსი, რომ თქვათ, რესურს გულისხმობ განათლებას, გამოცდილებას და ასე შემდეგ, რაც ეფექტიანად უნდა იყოს გამოყენებული მათივე პირობების გამოჯობესებისთვის და იმისთვის, რომ ის მუდმივად არ დარჩეს აქ და თუ კი ჩვენ გვესმის ეს დროებითი საცხოვრისები არც არ არის საუკეთესო ადგილი ცხოვრებისთვის არც ერთ ქვეყანაში, ყველაზე განვითარებულშიც, ასე რომ მნიშვნელოვანია მათთვის არსებობდეს პერსპექტივა და გამოსავალი. ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ მობრძანებისთვის, დრო ჩვენი ამოიწურა. რადიო თავისუფლების დიდი საუბრების სტუმარი იყო მარიამ ჯაჭვაძე, რომელიც დღეს აქ ინდიგოს რედაქციას ჯგუფს წარმოადგენდა ჟურნალისტების, რომლებიც მუშაობენ პროექტზე უსახლკაროდ. დღევანდელი გადაცემა უსახლკაროებს ეძღვნებოდა. მე გემშვიდობებით ხვალამდე, დიდი მადლობა ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს. გემშვიდობებით ხვალამდე, ლაპარაკობს რადიო თავისუფლება. Thank you.